საქართველო თბილისი ტელეკომპანია ფორმულა ხუთშაბათი 22 საათი ნიკა არაბიძის შოუ საქართველოს პარლამენტის წევრი თაკო ჩარკვიანი ქალბატონებო და ბატონებო თხოვთ მივესალმოთ ნიკა არაბიძე სალომეს კითხა ჟურნალისტმა მიშა შეიწყალებო სალომემ გომბორას კითხეო და ჟურნალისტმა რას გვაპამპულავებთ კაცო იმა თქვენთან გამოგვიშვა მოგესალმებათ ნიკა არაბიძის შოუ ესე იგი რომ არ დაგიმალოთ როგორი კვირა გქონდა იცით აი ორი პარასკევი რო გვაქვს დარჩენილი და ერთი იყო უკვე მიხეილ სააკაშვილი ციხიდან გამოდის ძალიან ერეგა ოცნება აეროპორტში. მოდი, თითო კი არ გამოდის ციხიდან. ინიციატივით გამოდის, დიდი ეროვნული შერიგება მოხდესო. ამაზე ბიძინა გადარეულა. რა დროს შერიგება ეს სიმწრით გახლეჩილი ქვეყანა ხელახლა მახლეჩინეთ ახლა კიდევ. არ გეცოდებათ კაცი? ხო გახლიჩა ერთხელ ქვეყანა ატამი ხო არა მოკლედ მიშამ მოუწოდა შევრიგდეთო ოცნებამ არაო მიშამ რატო ოცნებამ აუ არ მინდაო ამან მოგინდებაო იმან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა სააკაშვილის მიმართ ციხეში უხეში მოპყრობის კადრების გავრცელებისთვის იუსტიციის სამინისტრო და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტი 2000 ლარი დაჯარიმა და ამ მასალების ინტერნეტ სივრციდან აღება მოთხოვა. მართალია. მთავრობამ სასწრაფოდ აიღეთ მიშას წამების სამარცხვინო ვიდეოები. ბოლო-ბოლო მონეტიზაცია მაინც გამოურთეთ, ფულსაც რო აკეთებთ და ვიყართ რამ გაგამწარა. გუშინ ათონელის საპრეზიდენტო რეზიდენციასთან გაიმართა აქცია სააკაშვილის შეწყალების მოთხოვნით კითხვაზე შეიწყალებ თუ არა მიშასო ზურაბიშვილმა განაცხადა გომბორას კითხეთო რა პასუხია ახლა ეს ქალბატონო სალომე გომბორას კითხეთ გომბორას რო კითხეს თქვენი პრეზიდენტობა იმიტოა ჩვენი საქმე დღეს აჩონგურებული ასე მაინც კითხეს გომბორას სააკაშვილი შევიწყალოთო პასუხად გომბორა 100 აწია თათი და მიხვდი ახლა ამხელა პრეზიდენტი ქალი რო ცერატიტი ზაწევა უნდა და გომბორას მარა არა აქვს ძაღლია მეუფე ნიკოლოზმა პატიმარი ექს-პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მოინახულა და განაცხადა არ ვიცოდი თუ სააკაშვილი ასეთი ღრმად მორწმუნე ქრისტიანი იყო ხანგრძლივი ლოცვები მოისმინაო ისევ ეზიარა და ამით დავიწყებული ცოდვებიც მიეტევაო განაცხადა ყუმურდოსა და ახალქალაქის მიტროპოლიტმა ხოლო ვადამდელი არჩევნების შემთხვევაში პატრიარქის ახალმა მოსაყდრემ მეუფე ნიკოლოზმა მიშას უთქვამს მეუფისთვის მიავაშენე ბათუმიო სიღნაღიო მეგანო ახლებ წხეთაო მესტიაო და მეუფებს ზიარების დროს მაინც გაჩუდი შვილო ჩემო მოკლედ სააკაშვილი სულიერად განიწმინდა ცოდვები მოინანია და მეუფეს რომ ემშვიდობება და ცხვირზე მარჯვენა ფრთა მოისვა ყველაფერი კარგად იქნებაო განათლების სამინისტრო ბიძინა ივანიშვილი როგორც დიდი ქველმოქმედი და მეცენატი მე-9 კლასის ისტორიის ახალ სახელმძღვანელოში შეიყვანა აჰა კოცებო მოგიწია წიგნის საკითხვა ეს ფაქტი ეგრევე გააპროტესტა მთელმა ოპოზიციამ ქვეყნის დამაქცეველს რა უნდა ისტორიის წიგნშიო
ვერ გავიგერთი თემურლენგი და ჯალალედინი თუ ისწავლება სკოლებში ბიძინა რითაა რომელიმეზე ნაკლები მაგრამ შურიანები ვართ ქართველები არ ვიცით ჩვენიანის დაფასება არ ვიცით რას ქვია ბიძინა ისტორიაში არ შევიტანოთ არ შევიტანოთ კი არა ივანიშვილის პარაგრაფის მერე რამდენიმე ცარიელი ფულცელი ჩატოვეთ კიდე იმ სახელმძღვანელოში ვიცი ბიძინა ამაზე არ გაჩერდება და აწირასაც გააკეთებს ის დაიკარგოს ვინ გაპატიებს მაგას სტაბოლოგრავა გამატიებს ან რატო მარტო ისტორიის წიგნში სხვა საგნებს არ იმსახურებს ამ ხელაკაცი მაგან რაც საქართველოს გაუკეთა ისტორიაზე ადრე ქიმიის წიგნშია შესაყვანი აშორი ეს 4 სახი ჭორვილი მჟავა აბა ხეთქავს მენდელევის ტაბულას ივანიშვილის კრიტიკის კბილი ნათელაშვილმაც გაჰკრა თან ახალი დიპლომი ქონია შალვას კრიტიკის კბილი სერავს ბრიტვასავით ისტორიაშიო ბიძინა გველმოქმედად კი არა გველმოქმედად უნდა ეწეროსო გველმოქმედი ბიძინა წერია ბატონო შალვა ოღონდ ეგ ბიოლოგიის წიგნში ისე მართლა რამდენი გველმოქმედება აქვს გაკეთებული ამ კაცს ჯერ მარტო აბას თუმანი და მისი მომწამლელი ჰაერი რომ თავისთვის წაიღო ეს რამდენს ნიშნავს და ახლა ბოტანიკური ბაღის და შეკვეთილისნაირი სადგურები რამდენი მოგვაშორა ვინ იცის მაგრამ ყველაზე დიდი გველმოქმედება ის იყო საყდრისი სიმსივნური კვანძი რომ ამორძირკვა ქართული მიწიდან და ახლა იმას დასდევს კიდე ხوار არის ეს ოქროს მეტასტაზები სადმე დარჩენი რომ მთლიანად მოგვაშოროს და გაგწმინდოს და თქვენ ასეთი მწირი ფანტაზიით გინდათ ბიზნეს გულის მოგება გამოუშვით ისტორიის სახელმძღვანელო ტრიდე წიგნად რო გადაშლიდა ამოიფურჩქნება სივრცულად ეს აყვავებული საქართველო აგუგუნებულია სიკარხანა სხვათა შორის მარტო ბიძინა კი არა პრემიერ-მინისტრის 8 წლით გაიცვალისწინა განათლების სამინისტრომ და ივანიშვილის ისტორიის სახელმძღვანელოში ღარიბაშვილი სანიშნედაა ჩადებული ასე არ ჯობია მარტო ბიძინა კი არა გააცანით ახალ თაობებს ნიჭიერი კოცები როდემდე უნდა იკითხონ ქართველმა ბავშვებმა ლადო ასათიანი ილია ჭავჭავაძე როცა აგერ ცოცხალი გენიოსი არჩილ თალაკვაძე ყავს მაგრამ შურთხის ღირსი ხარ შენ საქართველო ილიაზე ხომ აფურთხის ღირსი აჩიკოზია შურთხი საინტერესო ინიციატივით შეგვახსენა თავი ქუთაისის საკრებულოს ოცნების დეპუტატმა ალეკო ახალაძემ. ფიქრობო ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს ივანიშვილის სახელი ხوار დავარქვათო. მაგას რა ჯობია ჩემო ალეკო ახალაძე. მასზე თუ ფიქრობ, მაგრამ რამდენ ხანს უნდა იფიქრო კიდე? უხერხულია, გელოდება ბიძინა. ნეტა დაარქმევს ალეკო ახალაძე უნივერსიტეტს ჩემს სახელს თუ არაო და გააგებინე იმ კაცს ან კითხვი, ან რა თქვი. რაღაცაზე ჩამოყალე. ისე რაღაც შორს მიდიხარ ჩემო ალეკო ახალაძე. ნაგერ არ გაქვს გამზადებული აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტი? გადაარქვი იმას და დაარქვი პირდაპირ ბიძინეს სახელობის. რა პრობლემა? რომელი ქველმოქმედი მეცენატი აკაკი მყავდა. ერთი გადადალი ხი არ მახსოვს მაგისგან მე პირადად. ერთი სიტყვით უნივერსიტეტს რომ ალეკო ახალაძისგან ბიძინას სახელი მიენიჭება ეს გასაგებია, მაგრამ მე მაინტერესებს თვითონ ალეკო ახალაძეს რა სახელი მიენიჭება ქუთაისელებისგან. მე მგონი ესენი მალე იმდეს იზამენ რომ მადლობას გვათქვევინებენ ივანიშვილისთვის მის სახელმწიფოში რომ გვაცხოვრებს. იცინეთ თქვენ და რამდენმა კოცმა გაიფიქრა ხა შენ გაგიხმა არავის ზენა ხვალ ვაპირებდი მაგისტრატს პარლამენტშიო იმდენი სიხარული გვერდები პარლამენტში ანგარიში წარდგა კულტურის მინისტრი თია წულუკიანი რომელიც ისე დაპირისპირებას შევიდა თაკო ჩარკვიანთან რომ პარლამენტის ხდომა აჭარასპორტმაც ლაივში გაუშვა ოცნების დეპუტატმა ბექა ოდიშარიამ წულუკიანს ინიციატივაც შესთავაზა 2022 წელი კულტურის წლად ხომ არ გამოვაცხადოთო და კულტურის მინისტრმა გამოვაცხადოთ მაგის დედაც იქვატირეო
თეატრულუკიანის ვიზიტი პარლამენტში მისტიურ მოვლენად ახსნა პოლიტიკის ასევე მისტიურმა მოვლენამ ლადო კახაძემ მე დღეს ხელი ჩამოვართვი ტანით მომცრო ასულს მაგრამ ისეთი ძალა ვიგრძენი მის ხელში რომ მან იცის როგორ უნდა გავიდეთ საბოლოო შედეგზეო მომცრო ტანის ასულმა მადლობა გადაუხადა ლადოს ეს რა კარგი რაღაცები თქვი ჩემზეო ლადო მოგეწონაო თიამ ძალიანო ლადო მართლაო თიამ კიო ამანუ იმანო და თან მოუხდა ირაკლი ღარიბაშვილმა წინა საახალწლო საჩუქარი მოუმზადა მოსახლეობას და გვახარა 2022 წლიდან პენსიები 20-25 ლარით გაიზრდებაო 70 წლამდე მოხუცებს 260 ლარი გაუხდებათო 70 ზემოთ 300 ლარიო მთაში კი 360 ლარიო და ამნაირ კაცს უპირებთ მოხსნას ბატონო ბიძინა თან ახალ წლამდე ცდები ძმაო მე ასეთ პრემიერს ნათლისღებამდე ხელს არ მოგინებ მოკლედ პენსია ასაკის მიხედვით იზრდება 70 წელს ზემოთ 300 ლარი 80 წელს ზემოთ 560 ლარი 100 წელს ზემოთ 700 ლარი 120 წელს ზემოთ 1000 ლარი ასე რომ თავრობა არაფერ შუაშია საქართველოში პენსიები ძალიან მაღალია უბრალოდ ჩვენ ვერ ვცოცხლობთ იმდეს და მონოლოგის ბოლოს ერთი რჩევა მინდა მოგცეთ რაც ხდება და რაც მოხდება კი ხვდებით ხალხი და ჯობი აწი ქუჩაში ყვითელი ფერის ღუნღულა ტანსაცმლით ვიაროთ იქნება არწივმა მაინც მოგვიტაცოს და სადმე უკეთეს ადგილზე ჩავაგდოს და უგარეთ სარამსაგვი ვარტივა და ფორმა ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებს ჯგუფი ბრენცაიდი დემოკრატიული ჯგუფი და დამთავის ხელმძღვანელობები როგორც ჩანს ლადო კახაძემ თეატრულუკიანს მუზა გაუღვიძა და კულტურის მინისტრმა გადაწყვიტა თავადაც შეასხას ხოტბა საკუთარ თავს. მაშასე თეატრულუკიანის პოეზია. მოგესალმებათ. თომოდმალბოდოლობო ექიმი, ვექილი, პოეტი, სონეტი, მონეტი, ცემენტი, სეგმენტი, შვიდფერი, პირფერი, მოშაირე, მოტიკტიკე, ვლადიმერ, ლადო, სანდო, პრადო კახაძე. მოგიდგინოთ ქართული ოცნების მომცროტანის ასული, გასულის, დასრული, ასრული, ჟანგბადი, წყალბადი, ოზონი, კობზონი, ლიდერი, ფიდერი, კინდერი, სპრინტერი და რკინის ლედი, ბედი, გედი. საკმარისია. მართლაც რომ საკმარისია. თეატრულუკიანი, გულუხვიანი, სანდომიანი, ულუფიანი. საკმარისია. მართლაც წუხელის გოგო დაბადებულა, გადაჭარბება თუ არ შეამკობთ. ისეთი გოგო დაბადებულა დაურქმევიათ თურმე თეაკო დაბადებულა წუხელ მამუკა ირაკლი გია დაბადებულა და ქვეყნის ევროინტეგრაცია კიდევ კაიხნით გადადებულა მაგრამ გუშინ წინ მთელი ოცნება სულ ერთხმად დადარდებულა ამ გენიოსთა შემდეგ უეცრად სოზარ სუბარიც დაბადებულა გავჩნდით აჩიკო კახი ალუდა ბოლო არ უჩანს ჩვენს წარმატებას ბიძინა გაჩნდა მანამდე თორე აზრი არ ქონდა ჩვენს დაბადებას ღარიბი გლეხის ღარიბ ოჯახში ის ქველმოქმედად დაბადებულა და დაჟინებულ ქართველთა თხოვნით ისტორიაში ჩამატებულა გახარებულა ჩემით ოცნება მამუკა აჩო ირაკლი ცოტნე პარლამენტში რომ დაუზოგავად თაკო ჩარკვიანს თვალები ვკორტნე პრემიერი რომ იბადებოდა ქვეყანას ბედი რომ ვერ გაექცა ღარიბაშვილი რომ დაიბადა მეორე ტუსი მაშინ დაგვეცა გილოცავ ერო ისევ მატება წუხელის ბიჭი დაბადებულა და ამ პატარა სიტყვები იყო და დედუდა
და დედუდა მერე რა თუკი ჩვენით ქართველი გადაღლილა და გაწამებულა სჯობს ეს ქვეყანა ქოცმა წაიღოს როდემდე ვიყოთ წყალწახებულა ნაცის ხვაწლი თუ რამე მიღწევა მიწის პირისა გავებულა შვარცნეგერი ვით ჩვენი ქვეყანა დენი დევიტოს დამგვანებულა სააკაშვილზე ბევრი ვიდეო ჩუმად ფარულად გადაღებულა რა ვქნა მე უფრო ის კადრი მომწონს ინტერნეტში რაც არ დადებულა ველასღაპარი ნაოცნებარი ახდენილა და გამართლებულა მაგრამ ამ ქვეყნად დემოკრატია ბოდიში ჯერ არ დაბადებულა თქვენი ბრალია ეს ყველაფერი თავის დროზე რომ არ გეგრიალად შვეიცარიის მართვა მიწევდა ქართველებს რომ არ დაგეგვიანად მე მგონი მაშინ შეცდა სამყარო მიხვდა რომ ასე არ ვარგებულა თვითონ ქვეყანა საქართველოც რომ საქართველოში დაბადებულა უნდა გაკოცო ბატონო შიგ ინტელექტი უნდა გაკოცო არა როგორ გიკაცო არა ასკია შიგ ინტელექტი არა კაცი ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის ისტორიის სახელმძღვანელოში შეყვანით კმაყოფილი დარჩა და გადაწყვიტა მუსიკის გაკვეთილებშიც ჩაამატოს თავისი ლიდერი. გთავაზობთ ოცნების მუსიკალურ გაკვეთილს. გინდა იცხოვროთ კბილად ყველაფერი დაუჯერე ამას როდესაც აღარ გყავს დედა მოუარე გაუფრთხილდი მამას მოვიდა უცებ და აჩქნო ვამპირების 9 წლიანი ვარდი უფლება რომ ჩემი იყოს ბიბლიაშიც ამ კაცს შევიყვანდი. ფუფუფუ ნაცები, ფუფუფუ გირჩები, ფუფუფუ ევსაკი და ლელო. სუსუსუ გაჩუმდი, ჩუჩუჩუ დადუმდი, ხმა ჩაიგდე ჩემო საქართველო. თუთუთუ თუ მისმენ, თუთუთუ თუ გჯერა ეს რჩევა კარგად ჩაიდე თავში. თუ ზალობ, თუ ზალობ, გული მაინც არ დაგწყდება მაშინ. ზარმაცობთ და არ იმდომებთ, ვერაფრით შეგაშვებინეთ ყურში. კოდალამ როგორ გაჯობათ, მისმა ბარტყმაც ბიძინა თქვა გუში. ვერავინ ვერ დაამარცხებს, წყალნი წავლენ და დარჩება ქვიშა. ვაიმე, ციხიდან ვინ იჭყიტება? მიშა! თუ ცდილობ, თუ შრომობ, სირცხვილისგან თავს ვერ გაყოფ ხალხში. თუ ზალობ, თუ ზალობ, გული მაინც არ დაგწყდება მაშინ. იდება ბიძინას, მადლობა ბიძინას, ის ფულს ხედავს მოხუცში და ბავში. ასეთი ქველი და ასეთი ჭკვიანი, დანარჩენი განადიდეთ სახლში. უკვე დიდი ხანია ქართული საზოგადოება გაყოფილია ორ ნაწილად, დათა თუთაშხიას მომხრეებად და მუშნი ზარანდიას მომხრეებად. ვნახოთ მხარეების შეხვედრა ფილმში პოლიტიკური დათა თუთაშხია. ვაიმე შვილო,
რო გამხდარ ხარ და შებერებულ ხარ. ვიდრე მოველოდი. შენ იყავი მუშნი კარგად. არაფერი მიჭირს მე. ვაი ჩემს მოსწრებას. ნანა შვილებო. კაი ახლა, კაი. თუ რა გაიგონებენ მეზობლები და გადმოგაკითხავენ, რამე სიკეთე ხო არ დაატყდა თავსო. მერტო შენ შეგვეწია. ამინ. დებატებზე მოსulis ნაცად ხერხს გადაუხვიედათ. ნათქვამზე გვიან ჩამოხვედი. როცა ჩავთვალე საჭიროდ, ჩამოვედი მაშინ. ის 6 ჩოხასად არის დედა. 1 მაცვიატანზე. დანარჩენი დავკიდე ბიბლიოთეკაში. და იარაღი ამის მეტი არაფერი მაქვს თან. იარაღით რომ მოვსულიყავი, რევოლუციად ჩამithვიდი შენ. უბეში რომ გიდებს, რა ვიფიქრო მაგაზე? და როგორ ჩაგითვალო? ასე უნდა ჩამithვალო რომ დაჩეული ვარ სიფრთხილეს და შემაწუხებდა მთლად უიარაღობა. რა იარაღია? ნაგანია. მომეცი ერთი. მინდა ვნახო. ამით ჩამოვაღწიე საქართველოში. დანარჩენი ჩავაბარე დეზერტირებში. გულჩვილობა შემოგპარვიათ დათაძამია. სკამზე მოbrunებაზე ფიქრმა იცის ეგ და ნამეტანი ნაადრევი ხომ არ არის შენთვის. ასეთი დაჭერა მარტო შენთვის არ იქნებოდა სასირცხილო შვილო. მუშნიმაც იცოდეს. სირცხვილში ამოსვლას ნიშნავს ქვეყნის იმიჯისასეს. ეგ რომ ვიკადრო დედა, რაშიც თქვენ და დათას ეჭვი შეგპარვიათ, მასეთი თავრობის ყოლას და შემდეგ კიდე თავისუფლებაზე ყოფნას, იქნებ მართლაც პატიმრობაში ყოფნას ჯობდეს ღმერთმანი. თქვენით არ იწყება და თქვენით არ გთავრდება ჩვენი მოდგმა და ქვეყანა. იცოდეთ ეს. ეგ ორივემ კარგად ვიცით დედა. მაგიტომაც არის რომ ხან ერთი ვარ სათავეში და ხან მეორე. მე მაქვს სათქმელი. თუ კიდე გთხოვა მუშნიმ შეხვედრა და მის ძმობაში ეჭვი შეებარა, მაგ იარაღით მიდი. ბადრიჟანიც თან გექნება და თუ მოხდა მუხტლობა დააღწიე ხაფანგს თავი. შენი ხელობაა ეგ. გადაიხვეწე უკრაინაში. და თუ დარწმუნდი რომ ქოცის ხელითაა ეს მუხტლობა გაკეთებული, მაშინ ქენის საქნელი, მაგრამ ისე რომ ვადამდელი არჩევნების მიზეზი არავინ გაიგოს. გასავლიდით ამას მე თქვენ. თუ პოლიტიკაში ერთი პარტია გამოდგა ბოროტი და უხსენებელი, მეორეს უფლება არ აქვს ამ პარტიის სახელი ქვეყნის სასაცილოდ აქციოს. საქმეზე ვილაპარაკო ჯობია. ფაფა მიწევსაც. ასიაჯობებს. მითხარი დათა. რა გაქვს მომავალში განზრახული? რა საპირებ? მონასტერში აპირებს წასვლას, ბიჭი. მეუფე ნიკოლოზ მოდაპირდა, მე მოგაწყობ ეპარქიაშიო. ჯერ შენ მითხარი მუშნი რა საპირებ და მე რა იყოს ჩემი პასუხი. სახელმწიფო კანცელარიაში გადავყავარ ბიძოს. დათა. დიდ თანამდებობას გვირდება ალბათ. ძალიან დიდს. თლად ბიძინა ვერ ვიქნები, მაგრამ თანამდებობით და გავლენით სახელმწიფოში მეორე კაცი გავხდები. და რასელი მუშნი ამ ცვლილებისგან? საიდუმლო მრჩევლის ჩინს და შენ როგორც გინდა, ისე იგულისხმე.
ამ თანამდებობის სიმაღლიდან მეტის სარგებლის მოტანას შევძლებთ ჩემი ხალხისა და ქვეყნისათვის. კი. თავიდან მაგ განზრახვითა და დაპირებებით მოდის. სულ ყველა ვინც მოდის, მაგრამ მე ავიწყდებათ დაპირების ასრულება. კიდევ ერთ ძველი ჩემი მომავალი სამსახურისგან. კაი რთული და ფულიანი საქმეების გაკეთება შევძელი. ადამიანი ვარ. მეტი მწყურია. და მსურს ვიცოდე. რა ქონებაზე გადის ჩემი შესაძლებლობების ზღვარი. კარგად გადაგიწყვეტია მუშნი. მაგრამ მგონია გიშლის რაღაც ხელს. მარტივი ამბავია. ერთი ძმა ოპოზიციონერობდეს და მეორეს უზარმაზარი თანამდებობა ჰქონდეს ოლიგარქის კარზე, არ გამოვა ეს ამბავი. მე მაქვს გამოსავალი. უნდა ჩაჯდეს დათა. სასჯელს რუსთავის ციხეში მოიხდის და არა გლდანში. ეს რომ მასე იქნება და რასხონაირად ამის პასუხის მგებლობას ჩემს თავზე ვიღებ. თუ დაუჯდება ჭკუაში აგერ ვარ მე. თუ არა და ისე ვისვართ ერთმანეთისთვის, ვინც აქამდე ვიყავით. ასე იყოს. გათავებულია ლაპარაკი. ვიფიქრებ მაგაზე მე. ჩემს საკეთებელსაც და შენ საფუჭებელსაც ჩვენი რაღაცის სიწმინდე ჯობია უშნი. მარა დამავიწყდა რის. მართალია. მეც დამავიწყდა. რეკლამის შემდეგ ნახავ. ერთი ცუდი კრიტიკოსი იყო ცნობილი იმ პერიოდში და რაღაცა ცუდი წერილი დაუწერა ჯანსუხს ძალიან. და მაშინდელი ხუმრობა ეს. შენმა სიტყვა მე ვერ მავნო, შენ კი გავნო. ქალბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დროა, გთხოვთ მივესალმოთ, ჩვენი სტუმარია საქართველოს პარლამენტის წევრი თაკო ჩარკვიანი. მოგესალმებით ქალბატონო თაკო და რა თქმა უნდა მადლობა პირველ რიგში რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ შოუში. ესე იგი მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი უშუალოდ აი ამ წამს რო შევხვდით ერთმანეთს ჩვენი შეხვედრიდან. აი ხო არა ხართ ახლა თქვენ მომცროტანის ასული, მაგრამ ხელის ჩამორთმევის დროს იმხელა ძალა ვიგრძენი. ნუ ზუსტად იმხელა ძალა, რამხელაც კახაძე? ხო, უცებ მინდა კითხოთ აქ ეს კახაძე რეალურია თუ მითია, მაინტერესებს უბრალოდ. რეალურად მოხდა. გამიკვირდა. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ხო, ესე იგი, მოდი ამ აქტუალურ თემით დავიწყოთ. თეა წულუკიანი იყო მოსული პარლამენტში და საკმაოდ დიდი ხანი დაგითმოთ თქვენ. მომიძღვნა და რაღაცა გამიხარდა. გუშინ მოვისმინე ჟურნალისტებს უთხრა რომ აღვირახსნილები ხართო. და მე ვუთხარი ჟურნალისტებს რომ არ გეწყენოთ მეთქი, იმიტომ რომ აი ხო ისეთი მოქნილია ქართული ენა. აღვირახსნილი შეიძლება გაიგო მაგალითად უბელო. ხო. თავისუფალი. თავისუფლება. თან ახლა ლაგამამოდებული თუ გეტყვის ამას. არ უნდა გვეწყინოს მე მგონია. გაიგონეთ ჟურნალისტები ეს აღვირახსნილებს. არ გეწყინოთ. ისე არა. მოვკავათ. ხო, თლად ახლა ლეიბივით არ არის, მაგრამ ეს ლეიბი სულ ფიქრობ და ვეძებ.
რაღაცა გამოიგონა ვინმე სხვა. მე ვიცი რომ კარვის და ლეიბის გარდა დისიდენტებს არანაირი ატრიბუტიკა არ ქონდათ და. ხო, მე მესმის რა კონტექსტის თქვით ეს ამავე ლეიბები ზოგადად რახან საუბრობთ, მაგრამ მე მაინც არ მომეწონა ქალბატონო თაკო პირდაპირ გეტყვით ეგიდია თქვენი რა. აბა. იმიტომ რომ ახლა წამოწოლი ჩვენ თავრობ არ ვეყოფო ოპოზიციას რო არ წამოწვეს ახლა. ხალხს ვიღო ყველა წამოწოლი თუ იქ რა ხალხს აგვეშველება. რა არის ვიცი რომ მაინც წამოწოლა უნდათ და ამიტომ შევთავაზე ლეიბები. მაგრამ ცოტა ნუ იმდენი ხანია რომ გარეთ არის ხალხი რომ კი ეკუთვნი ცოტა ხნით წამოწელა რა. ანუ ზოგადად რატო გერჩოდათ ასე ამის კითხვა მინდოდა თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით ქალბატონი თია. რა გითხრა, აბა მე კი უთხარი რომ რაღაცა პარლამენტი არ არის ეხა ის ადგილი მეთქი რომ აი ზამაიც ბავშვობის კომპლექსების რეაბილიტაცია მოხდეს თქო და რა ვიცი რა გითხრა. ხო არა ისე სერიოზულად მომზადებული იყო თქვენ პრინციპში ახლა რა საქმე უნდა გქონდეს კულტურიზმის ამ ქვეყანაში ახლა ალბათ სერიოზულად მოიმზადა. ის დღე რაღაც მომიწყდა. თქვენი პასუხები მაინც და მაინც არ მესმოდა იქ მიკროფონი იყო გამორთული მაგრამ არ ინერვიულოთ ეგ ცუდას რად უნდა მტერობა კარგია უნდა მტრიანი როდის თქვი კიდე ჯერ ეს სიტყვები. კიდევ ერთი ასეთი თქვენი ნათქვამი სიტყვები მინდა გავიხსენო ასე პიპინით არ წავაო ბიძინაო ან ქუჩა უნდა ვარყიოთო ან პარლამენტიო არა ვარ მართალი? მართალია ეხა 6 მილიარდიან კაცს უპიპინებთ და თან ცუდი რა არიცი ნიკა ადრე რომ უპიპინებდით ნიშანი მაინც გქონდა და ეხა ნიშანსაც არ გვაქვს მარტო ხეებს რო დავინახავთ რომ გადააკდა, გადააპროცელეს, აი მაშინ ვიცი რომ ცოცხალია. ანუ ადრე ბაჟინა მაინც ხედავდა ვიღაცა აპიპინებს რა, ახლა არც ბაჟიდან აღარ იხედა. ახლა თვითოებული. არა, კარგია, რა თქმა უნდა იგრძნობოდეს, უნდა ირყეოდეს ან პარლამენტი, ან ქვეყანა უნდა იყოს, თუ შეგაქარათ ახლაც არყევს ვიღაცა. ხო და მე თუ მკითხავ კიდე უკეთესი იქნება ტვინი რო გავარყიოთ ცოტა. ზოგადად ხო რახან ბატონ ბიძინაძე საუბრობთ ერთი ასეთი რა თქმა უნდა ის ფაქტი ამ კვირის მნიშვნელოვანი ესეც მინდა გავიხსენო ბატონი ბიძინა ივანიშვილი შეიტანეს სკოლის სახელმძღვანელოში და რას ფიქრობთ ამაზე არა თუ გინდათ სხვანაირად დაგისვავთ კითხვას ანუ რას ფიქრობს პარტია კანონის და სამართალის დამფუძნებელი შიმშილის და გაჭირვების დამფუძნებელზე. ახლა შევხედოთ. რა არიცი, სხვათა წიგნში რო შეიტანდნენ, არ მეგონა. მაგრამ საპასუხოდ მოვისმინე ერთ-ერთმა ქალბატონმა პოლიტიკოსმა თქვა რომ ბიძინა თუ არისო მეც რატო არა ვარო. იქ დავწყნარდი, იმიტომ რომ მივხვდი რომ გიჟებში მაქვს საქმე. გულდასაწყვეტი ჩემი აზრით კიდე ერთი რამეა რომ ივანიშვილს ასე მცირე ადგილი დაუსთმეს და რა ვიცი ახლა ჯალალედინს და შაჰაბაზს აქვს თავები მიძღვნილი და ერთ წინადადებაში რანაირად ჩამიტიეთ ეს გარი საქართველოს დაუთმეს და წიგნიც მისია და ბარიც და მთაც და ზღვაც წაიღო და წიგნი გულდასაწყვეტი რომ ასე მცირე დოზით არის ერთი წინადადებაში რანაირად ჩაატიეთ არ ვიცი რა კარგი თქვენს პარტიაზე მინდა გკითხოთ ქვია ასეთი სახელი კანონი და სამართალი რატო გადაწყვეტეთ ეს სახელი რო არ არის იმიტომ ხო მეც მაგის თქვა მინდოდა ისე არ არის და რაც არ არის და დეფიციტია ამიტომ გადავწყვეტეთ რომ იქნებ როგორმე მოვახერხოთ რომ იყოს პოპულარული სახელი უნდა დაგერქმიათ აი რა არის კანონი სამართალი და ნუ შესაბამისად არ არის ესე პოპულარული როგორც უნდა იყოს იმიტომ რომ არ არის ქვეყანაში დეფიციტია დაგერქმიათ ამ მჭადი და ყველი ვულკანიზაცია ბალანსირება და არ ქვი მჭადი და ყველი აღარავა ვულკანიზაცია ბალანსირება ხო არის რა აღარც ჭადი და ყველი. ისა ხო, რახან მასზე ვსაუბრობდით, კიდე ერთი მინდა მაგალითად ჩემი აზრით კიდევ ბატონ ბიძინა უნდა შევიტანოთ მათემატიკის სახელმძღვანელოში. იმიტომ რომ იქნება ამოხსნათმა. როგორც განტოლება უცნობ. აი, განტოლებაში იქნება რაღაც ვინმე მათემატიკოსები შევასიოთ ამ საკითხს. როგორც უცნობი განტოლება. ხო, კი ბატონო. მიშასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ აუცილებლად რა.
აეროპორტში აპყირებდი დახვედრას. არ ქნა არაფრით ისე შემოვიდა რომ ხო. ამიტომ უნდა ბახტრიონის იერიში თქვენ პირდაპირ წახვალ თქვენ მარცხნივ წახვალ თქვენ მარჯვნივ ვინ იცოდათ ბოსნეულს უ შემოყვებოდა. დაგვექსაქსა უნდა ის რა ქვია. ანუ მანქანაში შემოყვა ხო? უნდა დაგვექსაქსა ნაწილი ბათუმში, ფოთში. მის შესახებ უნდა ელოდე ყველა. აი თქვენი რას გეტყვი, იცი? ხო. ეხლა რო შემოვიდა, ხვაზე არ იყვნენ ესენი. მე კიდე ვიცი რომ ერთი წლის წინაც იყო და დენდროლოგიური პარკიც აქ ნანახი და ბიძინაზე არ არის. აქ დაგვიჭირეს ყველა. აქ დაგვიჭირეს. ყოველ წელიწად ჩამოდიოდა და აზე არ არიან ესენი. არ ვიცი, შეიძლება შეხვედრილიც ვარ, ალბათ არ მახსოვს. აბა რა? ყოველ წელიწად ეხლა უშიშროებამ რო ზუსტად არ იცოდა, ხო ხვდებით? არა, გასაგებია თორე ახლა თუ დაიჭირეს, მაშინაც დაიჭერდა, რო ენახათ, ხო? აბა რა. სასწავლო ექსკლუზიურად ჩვენს გადაცემაში, ბატონი მიხეილ ზაგაშვილი, შეიძლება აკაძის. მიგეთ მოიქადეთ. ყოველ წელიწად უნდა არ ვიცი. ახლა ესეთი აქტუალური კითხვა მალე თუ გამოვა, მიშა როგორ ფიქრობთ? ნუ იცი რა, შენ ახლა გინდოდა გეთქვა რომ სუნთლად გავნადგურდებით თუ არა? კომუნიზმი შემოაბოტებს თუ არა? ეს გინდოდა გეკითხა, იმიტომ რომ ხა თუ აღარც მიშა გამოუშვეს, აღარც სასამართლო გვექნა, არაფერი და მარტო შოთაძის გვირაბს უყურეთ პროკურორის გაყვანილს, ნუ ახლა არ გამო. მე მგონია რომ გამოვა ხო? გამოვა. ნუ მიახლოებით მაინც ხوارით, და რატომ მინდა ახლა იცი ეს მე ხალბატონ თიას აინტერესებს ეს, იმიტომ რომ მე რო იტყვი დაუშვათ გამოვა ხუთშაბათს, აი და გამოვიდა პარასკევს. აი თაკო ჩარკვიანი შეცდა. კარგი. აბა. დაუშვათ მოხდა სასწაული და ქართულმა უცნებამ დაიწყო ქვეყანაზე და ხალხზე ზრუნვა. მაინც იქნები თუ არა ოპოზიციაში. აი ჩამჭრელი კითხვა. მე არ მეჩქარება. ხუმრო. აი ესე ხა შენ რომ დაიწყე კითხვა რომ მითია თუ რეალობა, აი ხო მითია არა. აი ხო მითია. ხო არა, უბრალოდ მეც კი ვიცი ახლა რომ იცი რა ხდება? ეს მითია და რეალობაში არ მოხდება და არის ზრუნვება ხალხზე, მაგრამ მაინც რო დაფიქრე. ისეთი გადმო ბირება ხდება. რომ შეიძლება გაიცვალოს ადგილები. დაიძრენ უკვე. კი ბატონო, აი არა უბრალოდ რა მინდა იცი მითია ხო? არა და რა მარტივია ოპოზიციის დამარცხება. თავრობა რომ დაიწყე იზრუნე ხალხზე, მაგრამ აბა რა. აუცილებლად მინდა კითხოთ ახლა რომ გებრძვიან მესმის და ბევრი, მაგრამ ეს ოჯახურად მოგძევთ ტრადიციულად თქვენ. ხოჭა გამახსენდა გენიალურ რაღაცას გეტყვი. ჯანსუხსეთ ფუნაგორია ქონდა ძალიან მაგარი. შეგიძლიათ რცხმელა მოჭრათ ისე როგორც გენებოთ. მაგრამ მუხას რკოს ვერ მოსჭამთ ცულიანო მკვლელებო. ერთი რაღაცა იყო და კიდე ერთ საინტერესო რაღაცას გეტყვი. ერთი ცუდი კრიტიკოსი იყო ცნობილი იმ პერიოდში და კრიტიკოსი კი არ იყო, ნუ ნომენკლატურის კრიტიკოსს ეძახდნენ და რაღაცა ცუდი წერილი დაუწერა ჯანსუხს ძალიან. და მაშინდელი ხუმრობა ეს. შენმა სიტყვა მე ვერ მავნო, შენ კი გავნო. შენ კი გავნო. აი, ხედავ? ხო, რაღაცა. და ესე ველაპარაკები რა ვქნა აბა ეხა. ხო, იქნება გარითმული უფრო მოწონდა, იქნება გარითმული უფრო გაიგო სხვათა შორის პოეზიაც ბევრს უყვარს თავრობაში. რახან საუბრობდით, აგერ კიდევ მინდა გავიხსენო თქვენი ოჯახი და ისტორიული ოჯახი და ხართ, რა თქმა უნდა, ეხა ის ყველასთვის კარგად არის ცნობილი და ძალიან ისეთი საზოგადოება იკრიბებოდა ხოლმე თქვენს ოჯახში რა. წერლები, საზოგადო მოღვაწეები. კაი რა გამახსენა ეხა შემიძლია. ეხა გენიალური ისტორიას მოგიყვებით. მე დიდი ვარ ხა ასაკით, ესე კი არ არის. და შტირლიცი გადიოდა ესეთი ფილმი ჩემ ბავშვობაში და მამუკა იყო სტუდენტი, ჩემი ძმა და ნუ მე ვარ მოსწავლე. და გადის ეს შტირლიცი და ხახნო როგორი სიტუაციაა, იცით რომ
საბჭოთა კავშირი უყურებს შტირლიცს, ნიკა. მთელი ჩვენი სამეზობლო და ჩვენ სახლს ეძახდნენ მეცნიერთა სახლს. მართლა მეცნიერები ცხოვრობდნენ და იმიტომ. ვეკუადან დაწყებული ბატონი კუკურილანდია, ივანე ქობალია, ну აი ძალიან ესეთი პროფესიონალი მეცნიერები, მაგრამ ხა ყველა ერთად უყურებს შტირლიცს. და ну ეს მამაჩემიც ემზადება ხოლმე, იმიტომ რომ იცის რომ ეს მეზობლები მოდიან და რაღაცა ელოდება იქ რაღაცა კონიაკი, რაღაცები და ჩემს რაღაცა სასუსნაოებს რაღაცა საკეთებს და ტელევიზორი მაშინ იდგა რომ შემოდიოდი, აი პირდაპირ შემოსასვლელში იყო, მაგრამ ყველაზე დიდი რაღაცა ფართი სივრცე რაღაცა იქ იყო და ამიტომ ტელევიზორიც იქ იყო და აი ესე მეუღლეებთან ერთად და ნუ მოკლედ რაღაცა შტირლიცს ველოდებით და რომელი სერიაა, იცით რომ ამ შტირლიცს გესტაპომ უნდა დაუმტკიცოს რომ არის აგენტი. იქ გაწყდა წინა დღეს მოკლედ და მეორე დღეს მთელი საბჭოთა კავშირი ელოდება ამ შტირლიცს, ესე იგი გამოავლეს თუ არა გესტაპო რომ აგენტი არის თუ არა და ნუ არის ერთი ამბავი და რეკავს ქალაქის ტელეფონი, ნუ მაშინ ცხადია მხოლოდ ქალაქის ტელეფონი იყო და ჩემი ძმა რეკავს. მითხარიო საცხედანო. იმიტომ რომ წინა დღესო ნაჩხუბრები არიან მამაჩემი და მამუკა, იმიტომ რომ მამაჩემმა უთხარო. ამ ბიჭო უთხარი თუ რომ წითელი აუნთეო მეო, იმიტომ რომ ყოველ დღე მოდისო ნასვამიო სტუდენტია და ამადემეს უთხარითო რომ ეს უკვე кейფი აღარ არის და ეს არის რაღაც ლოთობა და მოკლედ კიდე თუ მოვა ნუ მე ჩავთვალოს რა არ ველაპარაკებიო და მითხარიო სად არისო სად ზისო მე ვთხარი აი შემოსასვლელში ვართ მეთქი და მაშინ რაკენი ეცე გეხაწებიო მიდიო თქვიო რომ ტელევიზორი უფრო კარგად აჩვენებსო სიბნელეშიო და შუქი ჩააქვრე. და კარებიც გააღე უკან და შემოვალ და მე პირდაპირ შევალ საძინებელში. კარგი მეთქი მოთხარი და არეკა ზარმა მე გავამზადე გავაღე კარები, შუქი ჩამქრალია და ველოდები რომ ეს მამუკა შევა. კი არ შევა და შეეთრევა ესე იგი როგორღაც ამ ოთახში და არ შედის. გაეხსნა ამას ეს სასმელი, ეს ხალხი რომ დაინახა. იქ დაინახა ძალიან ლამაზი მეზობელი ყავდა, ფანტასტიკური ქალი იყო, სილა კეკელიძე, არაჩვეულებრივი ქალბატონი გარდაიცვალა, რომ დაინახა მას ხარტული ტყოცნა, რომ რაღაცა ესე იგი სიყვარულის დამჯახებია, როგორც ხმალი ძმებო ტამერლანისა და ნუ მოკლედ გაისხლა ენათ იქ მივიდა სანადეიდას ხელზე ამბორა ლანდიასთან, ნუ არ გადის იქიდან, არ გადის მე ძალიან არ გადის და დარჩა და ყველაფერს იკეთესთან რა გააკეთა? აი უკვე ის მომენტი რო არის, რომ უკვე შემოდიან და აი ხლა შევიტყობთ რა მოხდა? აი ესე გადააჭდა სკამს და ჩოჩვით მივიდა ტელევიზორთან და სხვა არხზე არის რამე და გადააკეთა. შეარა ნორმალური. აი ესე მდგომარეობაში ვიყავ და ნუ რა თქმა უნდა მივხვდით ესე იგი რომ ხო, ესე დასრულდა მაგათი ერთი ისეთი ისტორია მინდა გაგახსენო, რომელიც მე ვიცი, მაგრამ მინდა ტელემაყურებელმაც იცოდეს, ჩვენმა ნახან მამუკას და ჯანსუღ ბატონის ურთიერთობაზე საუბრობდით. ვიცი რომ ჩიტი ყავდათ სახლში პატარა კანარი ჩიტი ყავდა, კაი რა. კანარი ჩიტი ყავდა. ერთი ცალი. და ნუ ხე მოუწყვეთ რაღაცა ბუდე, რაღაცები გაუკეთეთ. გალია. ყველაფერი აბსოლუტურად და თურმე ამ რაღაცას რო გაუკეთებ და გადაყვებითან და იგზნობს იქ რო რაღაცა დაუყარეთ, ჩალა რაღაცები მთელი ამბავი კვერცხს. მაგრამ ეხა ეს ხო არ ვიცით ჩვენ და თელაჩემ დილით გამოვიდა. უნდა დაუყაროს საჭმელი 6 საათზე და დაინახა რომ კვერცხი იდევს. ერთი ცალია ეს კანარის ჩიტი. გადაერია ხალი და მამაჩემს დაუძახა რომ ჯანსუღ რაღაცა კვერცხი დევსო და ეს არის პერიოდი რომ ეს მამუკა რომელ საათზე მოდის, როდის გადის სახლიდან, 4-ზე, 5-ზე არ შემოდის სახლში, როგორ გითხრა და ნუ შეგვაწუხა დედაჩემმა რომ ეს იგი გინდა თუ არა კანარი ჩიტია და ეს ერთი კვერცხი როგორ დადო და ვერ გაიგან, მამაჩემ უთხრა რომ ნუ ირმაო არ ვიცი ხა რა გიპასუხო, აბა მამუკა სახლში იყო თუ გაფრენულ ჩიტებს დასდე.
იცით რა ეს ცოტა უწმაწო რაღაცები მე არ ჩამითვალოთ ძალიან გთხოვთ ეს თუ ჯანსუღის ამბებია ხო კი ბატონო და ვიცი რომ ძალიან ისეთი ენამოსწრებული ხო ძალიან ენა კლიმატი იყო ადამიანი იყო და მადლობა ღმერთს რომ ყავდა ასეთ ბუმბერაზე ადამიანები და კარგები და ღირსეულები რა საერთოდ რასნერი საყვარელი ატმოსფერო იყო თვითონ რაღაცა სიკეთის გაცემა იცოდა რაღაცნაირად აი უხვად ხო აი უსაზღვროდ ხა სიკეთის მართლა არა აქვს ალბათ საზღვარი რა ხა მეც ისე ვთქვი რაღაცნაირად და ერთ-ერთი შემთხვევა იყო ძალიან ცუდი პერიოდია და ღმერთმა აი ხა ახალგაზრდების ხედან და ღმერთმა აღარ გამოგვაცდებინოს არასდროს დევნილები არიან შემოსული და ერთ-ერთი დევნილის ოჯახს ნუ ძალიან აცნერად დაეხმარა მამა და ნუ რა უბერ გადმოსულები იყვნენ და რა გაწვალებული ოჯახი იყო ძალიან ნუ ეს ქალბატონი მოდის და რაღაცა ვერაფერთ ვერ გცა პატივი გესმის იმიტომ რომ ჯანსუღმა არ მისცა საშუალება რომ რამდენი შოკოლადი მოიტანა იმდენი ამან გაუტვირთა რა ცხენით და გაატანა იქით და ეს ხარი ნუ წუხს რო ვერაფერ პატივი უნდათ რო გწეს ახაცით უნდა რომ გწეს პატივი და ნუ არ გამოსდის ეს ამბავი და ნუ გძელდება ესე იგი ნუ ყოველ კვირას მცდელობები აქვს რომელიც მთავრდება ესე იგი იმედ გაცვლებით არ აძლევს ამის საშუალებას დეჩემ ამჩემი არ აძლევს ერთხელ დეჩემი შემოდის დილა იცი 9 საათია და მაღვიძებს რომ გეხოცები ხო არ დაიწყო თან გთხოვო უხმოთო ჩათვალე რომ დილით სვამოთ ნუ ცოტა ადრე ყავას რა მოხდა მოსული არისო გულიო თავის მეგობარ ქალბატონთან ერთად და ეს მცდელობაო პატივისცემის არ დასრულდებაო და ქალი ყავსო მოყვანილო ახლობელიო რომელიც მკითხაობსო და მიცხრა ძალიან მაგრამ მკითხაობსო და უნდა უმკითხაოთო ამით უნდა გცეთ პატივი. ნუ როგორი ამბავი დილის 9-ს. გავგიჟდი, მაგრამ ხო რა გავაკეთო და ავდექი ცხადია. თუ გინდა გამაგიჟო, ნიკა. მე თუ გინდა გადამრიო, ეს არის მკითხავი, მე ვიტა. აბსოლუტურად. ნუ ავდექი რაღაცა გამარჯობათ მივესალმე და ვერიტერმა პატივისცემა. ახალი შექმნილი გვაქვს მე და ჩემი მეუღლეს ოჯახი რამდენიმე თვის და თან 9 საათია, თან ვერ ვარ ხასიათზე. და ეხლა დილის 9-ზე როგორია, რომ უნდა გიმკითხაონ. ხო და გამოვედი და დამხვდა აი უფრო შაბი რო გადაორეთ აი ამ ფერი ესეთი ბალახონიაცია ზაფხულია კოლხური გარეგნობის ფუთქუნა თეთრი ვრუჩთვალ აი რაღაცა ეშმაკუნებით და მოციმციმე თვალებით ქალბატონი რომელიც ახლავს ქალბატონი ზინა შემოვედი და დედაჩემა მოიტანა ყავა. დავლი ყავა, დეჩემი გადის და შემოდის რაღაცას უფრას აწყობს და რომ გავიდა ერთ-ერთ გასვლაზე ქალბატონმა მითხრა რომ გათხოვილი ხარდე და აი ერთი წამით შევხედე და არა მეთქი მე ვთხოვე. აი ეს მოკლედ ვიხულიგნე. და დიო რატო მე რომ მითხრა. ნუ მე ვთხარი რა ვიცი. ნუ კარგი. დალიე დედიო მითხრა დავლია მეთქი გადააბრუნე ახლა შენგან გადააბრუნე შენგან ეს ჭიქაო გადააბრუნე აიღე ახლა არაციცი და ამოიღეო ამოუსი გულში ამოს თან იფიქრე დედაო მითხრა დრაზე ვიფიქროთ და რაზეც ფიქრობენ გოგოები ამ დროს კარგით მეთქი მეთქარი ვიფიქრე თუ არ ხარ აბა რაზე უნდა იფიქრეთ და ნუ მოკლედ გავხსენით ეს ჭიქა ამ არათითით და შეხედა ჭიქას ჩახედა და არიღებს ხმას. ნუ ხა დავიძაბეთ სულ ყველა ძალიან. გახედა ქალბატონ გულის და მე არ ვიტყვი შენ თქვი. შენ თვითონ თქვი რასაც ხედავ და თუ ჭიქა ტყვის არ დანელაპარაკოთ არაფელზე თქვა. ჩახედა გულიმ და უყურებს ახლა ეს ქალი შეწუხებული და ზუსტად არ იცის რა უნდა. შეხედა და გამოიცნო. ჩქიმი ჯუანი უთხრა. ანუ ჩემ ჭიქაში დაინახა ჯუანი. და მინარი მეთქი.
რა ვიცი ახლა რო შევხედე დედა ჭიქასო შიგნითო ხოხოლის თავიანი გუმბათები მოსკოვა აგერ არის აგერ ჩქიმი ჯუანი და სადაც არის ფეხი შენი იქ მიგიყვანს ბედი შენი ნუ ესე იგი მოაწყო საქმე იქვე სიტუაცია ანუ გაუთხოვარ ამ დროს დეჩემ შემოვიდა და რომ განმუხტო სიტუაცია დეჩემ აუთხარო იცით რა რადგანო ჯვა მოვიდაო მეუღლეს ქვია მისასო ჯონიო განეიკრალა მიხვდა იმ წუთში რომ მე ნათქვამი მაქვს რომ არა ვარ გათხოვილი შემომხედე მომატყვედი მეუთხარი კი მეთქი და გამოვასწორე რა გინდოდა ეხა მეუთხარი ესეთი სარძლო მეთქი იცი რა ეს იყო ისეთი სითბო რაღაცა ახლდა ეს ყველაფერი და რაღაცა ხო არ კარგავთ მეთქი ამას კი ბატონო გონი მეც უნდა დაგეთანხმოთ რომ ცოტა სხვანაირ ცოტა მაინც გავცივდით ეს ქართველები მაგრამ იმედია რომ ცოტა კარგავთ ჩვენ გვქონდა მე დიდი ურთიერთობა ამ ქალბატონებთან თელი ცხოვრება ვიდრე ერთ-ერთი არ ხო და ამისთვის ახლა მკითხავი არ მჭირდება რომ უნდა დავთვეთ ერთმანეთის მიმართ და ზოგადად მეგობრული და რა ვიცი ქალბატონო დაკო მაინც ჩვენი საუბრის დასასრულს მაინც მინდა თანამედროვეობას რეალობას დაუბრუნდეთ რა და იმედი მინდა დავიტოვო რომ გვექნება ქვეყანაში ისეთი სიტუაცია რომ მე მოგიწევთ ამარტო ისტორიებს და მხიარულ ამბებს გავიხსენებთ და ის წინასიტყვაობები რაღაც პოლიტიკური კამათები რაღაცები ისე იქნება დალაგებული ქვეყანაში საქმე რომ მარტო ამ ისტორიების მოსაყოლად მოგვიწევს ხოლმე თქვენი მოპატიჟება ამის სურვილი მინდა გამოვთქვა რა მეც მოკლედ მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ გამონახეთ ძალიან დიდი მადლობა რომ აი რამე გინდათ უთხრათ ბერს რა ვიცი ყველას შეგიძლიათ ჩვენი ეთერით ისარგებლოთ არაფერი თქვენ გეტყვით რომ დიდი მადლობა რომ რაღაცნაირად მოვახერხეთ აი ამ რაღაცა პერიოდში იუმორი ისეთი რაღაცაა რომ ყოველწამს გამოყავხარ მდგომარეობიდან და ყველაზე ცუდ მომენტში შევხედოთ იუმორით რაღაცებს ქვეყნის ძარცვას და ქვეყნის გადაბარებას ნუ შევხედავთ იუმორით სერიოზულად შევხედავთ ხოდა ესეც შევიტანოთ იუმორი სახელმძღვანელოებში არ შეიძლება ხო შეიძლება ერთი-ორი ლექცია ჩვენმა თანამშრომლებმა წავიკითხოთ სადღაც კარგით დიდი მადლობა ქალბატონო თაკო ჩარკვიანი გახდა ჩვენი დღევანდელი შეუწყობა ძვირბასო ქალბატონებო და ბატონებო მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მე საუკეთესო სურვილებით უნდა დაგემშვიდობოთ უბრალოდ შეგახსენებთ რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე ფორმულას ეთერში შევხვდებით თქვენ კი დარჩით ჩვენ არხზე არ გადართოთ წინ გელოდებათ ყვითელი ყუთი კარგად ბრძანდებოდეთ